მოგესალმებით ჩემო მეგობრებოთ, აროსარხის სტუმრებოთ, აროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით აროსარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ორი ტარო და ჩვენ ვისაუბრებთ ასეთ თემაზე. შემომივიდა ასეთი შეკითხვა და ეს დარწმუნებული ვარ, რომ მარტო ერთი ადამიანის ინტერესი არ იქნება. Უბრალოდ ერთი ქალბატონის ინტერესი. Ანუ შეკითხვა მდგომარეობს ასეთია. Შეთავაზება აქვს საზღვარგარეთიდან რომ ესე იგი მამაკაცი საზღვარგარეთიდან ცხოვს ხელს ამ ქალბატონს და ქალბატონს აინტერესებს რამდენად ასე ვთქვათ მისაღებია მისთვის და რამდენად ბედნიერებას მოუტანს საზღვარგარეთ მას ასე ვთქვათ გათხოვება და ოჯახება. ვნახოთ აი ეს შეკითხვა ამაში მდგომარეობს. ესე იგი აინტერესებს ამ ქალბატონს აროსაგან რჩევა, გადადგას თუ არა ეს ნაბიჯი, საზღვარგარეთ გათხოვდეს თუ არა. აი ესე ნახოთ, როგორ ხედავს ამ სიტუაციას, ამ ურთიერთობას ტარო. როგორ ხედავს ამ სიტუაციას, ამ ურთიერთობას ტარო. რამდენად მიზანშეწონილია, რას ურჩევს სამყარო, რას ურჩევს ტარო ამ ქალბატონს საზღვარგარეთ გათხოვდეს თუ არა. Ну, გათხოვება თვითონ ეს სიტყვა ძალიან არ მიყვარს. Модит, ასე ვთქვათ, დაოჯახდეს. დაოჯახდეს საზღვარგარეთ. Ай, ნახოთ, ай. Ай, ამაზე იქნება საუბარი. Ნახოთ. Როგორ ხედავს ამ ურთიერთობას, ამ წყვილს როგორ ხედავს ტარო? ქალბატონს აინტერესებს საზღვარგარეთ დაოჯახებას, დათანხდეს თუ არა. სხვათაშორის აქ ამოვიდა ესეთი ორი არკანი. Როგორ ხედავს ამ ურთიერთობას? თითქოს ძალიან მომხიბლავია ეს ურთიერთობა. მატერიალური თვალსაზრისით უფრო. Materialuri თვალსაზრისით. Ეს პირდაპირ მოქმედებს ძალიან ისე მომხიბლავი ინტერესია გესმით. Არ მეკვირს რომ აი ეს ქალბატონი მოიხიბლა ამ წინადადებით. Იმიტომ რომ რაღაცნაირად კარგად ესახება ეს ცხოვრება, საზღვარგარეთ მას დაოჯახება. იმიტომ რომ ეტყობა ეს პარტნიორი, მამაკაცი, არის ფინანსურად შეძლებული, ნუ კარგ სამსახურში და ასე შემდეგ. Და ეს ქალბატონი ფიქრობს რომ მე რომ იქ დავოჯახდები, მე რომ გავთხოვდები, ასე ვთქვათ, ბჭყალებში, მეც ბედნიერად და რაღაც ისეთ კარგ სიტუაციაში ვიქნები. მატერიალურად უზრუნველყოფილი. Მოდით ნახოთ აგერთი ამ პიროვნების პარტნიორის, ამ პარტნიორი მამაკაცის გრძნობები ამ ქალბატონის მიმართ. Ამ ქალბატონის მიმართ ნახოთ ერთი ამ მამაკაცის გრძნობები. ამ მამაკაცის გრძნობები ქალბატონის მიმართ. ქალბატონის მიმართ. ქალბატონი არის ძალიან ჭკვიანი, ინტუიციური, მას აინტერესებს ყველასგან აზრი. Რომ ეთყობა რაღაცა, რაღაცა ეჭვები აქვს, რაღაცა კითხვის ნიშნები აქვს გულში, რომ წავიდეს თუ არა, გადადგას თუ არა ეს ნაბიჯი. Ნახეთ როგორი ინტუიციური ქალბატონია, შეხედეთ. მესამე თვალი. ფაქტიურად დახუჭული აქვს ამ ქალბატონს თვალი, მაგრამ ხედავს მაინც. იცით რა არის, ესე პირდაპირ ქვეცნობიერი ვერ კარნახობს, მაგრამ რაღაცა არასვენებს ამ ქალბატონს და რაღაცა ბორკავს, თითქოს რაღაცა წინააღმდეგობას ხედავს, თორემ დარწმუნებული რო იყოს, ალბათ ტაროს არ შეეკითხებოდა, ხო? არც დაინტერესდებოდა ტაროს, ტარო რას ეტყოდა მას. პარტნიორი რას ფიქრობს მასზე? პარტნიორი არის შეუმდგარი პიროვნება, არასერიოზული პიროვნება. ამ ადამიანს რო იტყვიან, პეპლები უფრინავს თავში რა. აი ეს რაღაც ისეთი ძალიან სწრაფი გადაწყვეტილებები, ძალიან არასწორი და არასერიოზული გადაწყვეტილებების მიღება შეუძლია. არ ვიცი მე ეს რა ასაკის ადამიანია, შეიძლება სულაც შუახნის ასაკის მამაკაცი იყოს, მაგრამ მოსაწევზე დამოკიდებული და მისი აზროვნება ცოტა არ იყოს ზედაპირულია და არ უღრმავდება რას ამბობს და რას პირდება თავის პარტნიორს, თავის შეყვარებულს, ასე ვთქვათ. Модит нахოთ აბა რას მოუტანს და საერთოდ საქმე საქმეზე რომ მიდგეს თუ გადაწყდება მართლაც ამ ქალბატონის დაოჯახება საზღვარგარეთ, აი ამ ამაკაცზე. Თუ არის ეს რეალური ნამდვილად, ნამდვილი ამბავი და ნამდვილი დაპირება გულით და სულით, ნახოთ რამდენად არის ეს სერიოზული წინადადება ამ ქალბატონის მიმართ. Საქმე საქმეზე რომ მიდგეს, თუ წაიყვანს ეს მამაკაცი მაინც ამ ქალბატონს, ნახოთ.
ეს არის მხოლოდ ოცნება და მხოლოდ ლაპარაკი, მხოლოდ საპნის ბუშტები, რომელიც შეიძლება აი ამ ოცნებაში, ხო იცით, აი საპნის ბუშტები რო სკდება. ლაპარაკი არის ერთი, მაგრამ ასრულება და გაკეთება არის მეორე, ხო? ძალიან მომხიბლავი წინადადება, თითქოს აბედნიერებს ადამიანს აი ესეთი დაპირებები აკამპირონებას. Აქ ჩანს კიდევ მესამე პიროვნება, სამკუთხედზე არის სამკუთხედი, ვიღაცა მესამე პიროვნებაც ჩანს აქ. Ასე რომ ჩემო კარგო ქალბატონო, ვინც ახლა მისმენთ, თქვენ კი გინდოდათ რაღაც ერთწუთიანი ვიდეო ჩამეწერა, მაგრამ ეს ისეთი საკითხია, რომ ძალიან ბევრ ქალბატონს აინტერესებს, ძალიან ბევრს. ბევრს აქვს გადაწყვეტილი, რომ საზღვარგარეთ დაუჯახდეს, საზღვარგარეთ გათხოვდეს, ასე ვთქვათ. Და რაღაცნაირად წარმოუდგენიათ, რომ საზღვარგარეთ რომ გათხოვდება და დაუჯახდება, ის იქნება უზრუნველი, უზრუნველი ცხოვრებით იცხოვრებს. მასე არ არის ჩემო კარგებო. Აბა ვნახოთ ერთი. ვნახოთ ერთი. Დადგება დრო, რომ ყველა წამოხვალთ აქეთკენ ჩემო კარგებო ემიგრანტებო, იმიტომ რომ საქართველოში იქნება სიმშვიდე და ყველგან და ძალიან აირევა სიტუაცია. Დადგება დრო, რომ გამოიქცევით მაქედან, აი ნახავთ ჩემო კარგებო. Ისე მიდის ყველაფერი, ესეთი ტენდენციები არის მთელ მსოფლიოში, რომ საქართველოში იქნება სიმშვიდე და ევროპაში ცოტა დაულაგებელი სიტუაციები, რის გამოც უბრალოდ ემიგრანტებს აღარ ენდომებათ მან დადგომა უცხოეთში, საზღვარგარეთის ქვეყნებში. ესე იგი, მისი გრძნობები, პარტნიორის გრძნობები, რომელიც ეპატიჟება ჩვენს ქართველ მანდილოსანს იქ დასაოჯახებლად, აბა ვნახოთ. ხელს თხოვს ფაქტიურად, ხელს თხოვს. აბა ვნახოთ, როგორ ხედავთ იმ პარტნიორს, მამაკაც. მამაკაც, ხო, ევროპიდან თუ რა ქვია, საზღვარგარეთიდან. არ ვიცი, არ დაუკონკრეტებია ქალბატონს ეს. მამაკაცი ჩანს აქ ასეთ სიტუაციებში. ეს ადამიანი, ეს ადამიანი ჩანს რაღაც ისეთ გამოუვალ სიტუაციაში, შებორკილია. ნახეთ როგორ, ჩვენ ხო ვიცით, რომ როგორ ზრებუსი ისე ხდება, აი ამ აკინძვამ ინფორმაციის, ხედავთ? ნახეთ, ეს ადამიანი რაღაცა სიცარიელეშია, მისი სიტყვა და ძაღლის ყეფა ერთია ლამის, ხო? რაღაცა აზრს მოკლებულია მისი სიტყვა, საფუძველს მოკლებულია, შეიძლება თქვას გაისროლოს სიტყვა, მაგრამ არ არის ამისი გამკეთებელი. ჩემო კარგო ქალბატონო, თქვენ ალბათ მისმენთ მე. Da, rachie echeba actuez, tkvenim gomareo barum, aricit rogor moixet, aricit rogor moixet, am situația și. Ai nahet kide, tkvenim gomareo bai, echit trebuie să butata vzrana, bici gada, gada, zalian mum hiblavi situația, zalian, tit kosho, mi darts mune buluva, echat, tkvenis mama ca cigaricani, social urkselci. Da, abam nahot eti rogor kedaut tkven, taro. Როგორ ხედავთ, არო კი არა, სამყარო. სამყარო გესაუბრებათ თქვენ ტაროს ენით. მოდით ასე ვთქვათ. როგორ ხედავთ თქვენ ტარო? აი დაუშვათ, დაოჯახდით საზღვარგარეთ. დაუშვათ, წახვედით და დაოჯახდით, ხო? როგორ ხედავთ თქვენ საზღვარგარეთ დაოჯახებულს? აბა ვნახოთ. რამდენად ბედნიერი იქნებით, შევეკითხოთ ერთი. რამდენად ბედნიერი იქნებით საზღვარგარეთ, ჩემო კარგო ქალბატონო, ვნახოთ. რამდენად ბედნიერი იქნებოდით, რომ დაოჯახდეთ საზღვარგარეთ, ნახოთ. პერსპექტივა კიდევ გეტყვით, ძალიან მომხიბლავია, მაგრამ აი ამ ადამიანის ხელში როგორ უნდა იყოთ, მე არ ვიცი. ეს არის ადამიანი, რომელიც აი ისე ვამბობ, პეპლები დაუფრინავს თავში და ბეწვის ხიდზე გადის. ძალიან გაბედულ ნაბიჯებს დგას, ძალიან რისკიან ნაბიჯებს დგას და ერთხელაც იქნება ეს რისკიანი ნაბიჯი არ გაუმართლებს. ყოველთვის კოკა წყალს არ მოიტანსო, როგორც ნათქვამია. Აბა ნახოთ, ერთი 78 კარის დასტასაც შევეკითხოთ. 78 კარის დასტას შევეკითხოთ და ვსაუბრობთ რაზე? ვსაუბრობთ საკითხზე და ვარჩევთ საკითხს, როცა უცხოელი თუ უცხოეთიდან მამაკაცის თავაზობს დაოჯახებას ქართველ მანდილოსანს. და ეს ქალბატონი აი ესეთნაირად მომართავს ტაროს და მეკითხება, რომ მირჩიეთ რამე, როგორ მოვიქცე, რას მირჩევს წარო, გადავდგა თუ არა ეს ნაბიჯი? და ვნახოთ, აბა რა კარი გაიხსნება თქვენთვის, რომ გადადგათ ეს ნაბიჯი. ვნახოთ, რა კარი გაიხსნება თქვენთვის, რომ გადადგათ ეს ნაბიჯი. შეიძლება თქვენ უკვე გადაწყვეტილიც კი გაქვთ და უბრალოდ ისე ეკითხებით ტაროს, მაინც გაინტერესებთ, რა ინფორმაციას მიიღებთ აქედან.
Aba vnahot. Თქვენი ნაბიჯის გადადგმით რა კარი გაიხსნება თქვენს ცხოვრებაში. Ხოშილობა ბედნიერების კარი გაიხსნას. Ვნახოთ შემოკარგო. Ვნახოთ რა კარი გაიხსნება თქვენს ცხოვრებაში. Აი ნახეთ როგორი არკანი ამოვიდა. Ეს არის მე-17 არკანი. მე-17 არკანი ეს არის კი ბატონო ვარსკვლავი ღვთისმადლია ეს ყველაფერი გასაგებია, მაგრამ წყალი ეს არის ემოციები. Emoțiile. Îmi s-a tăiat rom tăcând aia mizans mi-așteptat an models zălin șorșari. Da, jerești es mugitan tăcând sevdas. Agat erdgar sevdas mugitan tabab n-așteptat erti. Kidevras mugitan f-n-așteptat sasvagaret dau ceașe băci mukargo calbat. Ono im concretul pirovne baze n-așteptat tabam. Ras mugitan im concretul pirovne baze dau ceașe ban. Samiani, ratum chansak mesame piri, vigatsa mesame piri arsebobs am urtiertobashi. Sheileba tken arts itsnobt, upro kalbatoni. Rbianis monetebi chans, jereti molodinis rejimi chans, ragatsas elodebit. Rogor ikneba, ra ikneba, ra gadatsqdeba. Tken elodebit, ragats gadamtsqet nabits im konkretuli pirovnebisgan. Nu, ai rogori, ce rogor nabijis, ai namdvilat, rom chamova da khiltsrok tkhols da ro tsagiqvans. Ai ragats ai eseti. Ise ki ara ro distantsiurat ikidan geuneba ro tsamodio. Ara, unda chamovides da unda tsagiqvanot, gesmit? Ai es ari seriozuli ganzrakhla mamakasis mkhridan. Kana ise ki ara rom ragatsa zghaprebs giqvebat da tsamodi da gamomqebit tsolat da ragats. Ara. Aba vnakhot misi chamosva tken tskhovrebashi. Aba vnakhot მისი ჩამოსვლა თქვენთან, ნახოთ რამდენად არის რეალური პერსპექტივა. ეხლა მის მინეთს შემოგვაგო, მიყურეთ. აქ ჩანს ეს პიროვნება, რომელიც ძალიან ხშირ შემთხვევაში არის დამოკიდებული ან მოსაწევზე, ან ნარკოტიკზე, ან ალკოჰოლზე. Ragaț aiseti situație. Ese are tasebis mepe. Namdvilat aris, ki batono mohibuli tkvenit da namdvilat ari aghvtovanebuli. Magram es aris droebiti. Daatsadet, arichkarot. Nu moihiblebit sazvargaret tskhovrebit. Nu moihiblebit. Da nakhet fortuna. Fortuna titkos titkos satkvenot unda datrialdes, kho? Fortuna bedis borbali, anu, magram es qvelaperi aris tkveni iluzia. Aba shekhedet nakhet მძინარე ქალბატონი, რომელსაც ეს ყველაფერი ეს იზმრება. Თქვენ იმყოფებით ილუზიაში. Ეს არის თქვენთვის ილუზია, ჩემო ქალბატონო, არ დაუშვათ შეცდომა. Ჯერ ერთი არც არავის არ მიყავხართ საზღვარგარეთ მეუღლეთ. Თუ მართლა სერიოზულად უნდი ხართ, ის უნდა ჩამოვიდეს აქ, უნდა გაიცნოს თქვენი მშობლები, ბეჭედიც უნდა გაგიკეთოთ და ისე უნდა წაგიყვანოთ. Აი ესე. Აბა ვნახოთ მისი ჩამოსვლა. დავსვით ეს შეკითხვა. Mi-aș amusla să dau switch-ul ăsta. Abam nahot, rogor heda staro, mi-aș amusla să dau twins aguanas, abam nahot. Asetkat, gaseriozul, urtiotobis gaseriozul, abam nahot, twins solat aguana, rogor heda staro, uchoelis mier, sazvagaritidan, chamusul, mamakat, mi-aș auhat, twins meuhret, rogor heda samastaro, rogor heda samastaro, abce hobile etiorge. Ce hot, sucur, hidau, staru, amas. Accens, atianis monetebi. Kipatono, zalenk argi arcania, armate buli, didisiharuli, magram, akaris, erti magram. Zalen mumhiblavit inadadeba, diahats, magram, șorsaris. Miznis asrulebisgan aris shors, es ari me-9 arkani amovida, gesmis. Miznidan zalyan shors ari, chemo kargo da. 9-ianis monetebi chans ak. Aba ra gitkhrat, ak chanhart tkven. Tkvens gverdit ak mamakatsi ragatomqats ar chans. Marto khart. Odit ekhla davsvat aset momoval tsels, rogor khedavt tkven. Dau jachebuls, aim sazvagaretel partnerse. Rogor khedavt tken, dau jachebuls, sazvagaretel partnerse, nahot.
Cățnobil mama cățe să zvoarete mama cățe rogur credat. Ai acțiuns, șeqvare bulebi, nahet ekhla miquret acțiuns, ai eseti tanmindurobit rogur amovigo. Ai es. Nahet es ari șeqvare bulebis arkani, kho? Titkos zalien iseti zainteresu ragatsa, magram ak mesame pirovneba akats, akats mesame pirovneba chans ise rogur sva dastashi nahet. Șeqvare bulebi, titkos ai eseti zalien momkhiblavi, martlat titkos unda iqos nishnoba isa esa. Magram aba gadavidet ekhla amarganshi khalbatoni romlis chanapikrits ver romlis romelis tavisi chanapikrit ver ase vtkat gaeteva ai am chanapikrshi gesmit am mizanshi imdenet patara es karebi es ari 78 karis taro anu khalbatoni tavisi ganzrakhvit tavisi chanapikrit ver gaeteva ai am karebshi rom aghmochtes im Rakve dasahul situația și mi-uhtit ho. Ძალიან პატარა ეს კარები თქვენთვის ძალიან პატარა ვერ გაეტევით აქ მიუწვდომელია მიუწვდომელია ასე რომ ვთქვათ ალეგორიულად რომ გითხრათ მიუწვდომელია თქვენთვის აი ეს ჩანაფიქრი ვისგან რისგან რანაირად ესეა ესეა დაბა ნახოთ ერთი კიდე რა შეკითხვა შეიძლება დავსვათ მამაკაცის მხრიდან მამაკაცის მხრიდან რამდენად არის მზაობა რომ თქვენ წაგიყვანოთ ცოლად ნახოთ მზაობა და მონდომებაც მონდომებაც და მზაობაც ნახოთ აბა რამდენად არის მამაკაცის მხრიდან მზაობა და მონდომება რომ წაგიყვანოთ მეუღლეთ შვიდიანის კვერთხები ამოვიდა. Შვიდიანის კვერთხები, ეს არის მცდელობა თითქოს, მაგრამ ძალიან ბრიყვული ნავიჯი. ბრიყვი ადამიანი, ნუ ახლა პირდაპირ არ ვაკადრებ, მაგრამ სულელი. ამარკანს ქრია საერთოდ სულელი. Ადამიანი, რომელიც დაუფიქრებლად ამბობს, ისვრის სიტყვებს, დაპირებების სახით და ნაბიჯებსაც დგავს. Ეს არ არის ისეთი სერიოზული გადაწყვეტილება, რომ თქვენ დაიჯეროთ მისი. Chemo cargo calbatono. Ai aseti informația io. Titkmis erti da igive informația amovida rogorc 78 karis dastashi, aseve ai an mesame tvalis dastashits. Didi madloba rom misvendit, didi madloba rom miquret. Ese igi visaubret raze calbatons ainteresebs sazvagaretidan. Tsolat gaqolis shetavazeba aqs da gaqves tu ara tsolat sazvagaretel. Mama cats, ai es a interese da calbaton sa miigo ase tu ise pasohi. Ce mă cargo calbaton? Mi-a arbitrat că e ramdinat gerat tarosi, dar ramdinat asrulep, da i-am informația, smagram, oșunt cu alții. Achise ti informația, da vina, rom, mai zama i tav sar moi clausi sa damiani, rom, ceamovides da, agewanot. Tu gindat, ideu da, sot ce gitua. Abom nahot, misi mondomeba. Ჩაფი კრებული პიროვნები, ჩაფი კრებული მამაკაცის მონდომება, რომ ჩამოვიდეს საზღვარგარეთიდან და წაგიყვანოთ ცოლად, ნახოთ. ეს ცოტა შეუცვალი ფორმულირება, ნახოთ. თქვა ერთი და იგივე შეკითხვის დასმა არ შეიძლება. ნახოთ როგორ ჩანს მისი მონდომება. ჩაფი კრებული პიროვნების. Აჰა. ნახეთ. Დაკიდებული კაცი, ამას შეხედეთ. ეს არის სტაგნაციური მდგომარეობა. საქმე საქმეზე რომ მიდგეს, აი დაუშვათ რო თქვას რომ ერთ თვეში უნდა წაგიყვანო შენ ცოლად, მაგრამ რომ გაივლის ეს ერთი თვე, მერე დაფიქრდება, ვაი, რატო თქვი? რაღაც აი ესე ჩაიფუშება. ესმით, აი აქ ჩანს რაღაცა თითქოს შემოაგდებს რაღაცა მიზეს, საკამათოს, ნუ რაღაც აი ესე რომ მერე კონდეს სათქმელი, რომ აი გავაფუჭეთ ურთიერთობა, გაფუშდა ურთიერთობა და რაღაცო წაგიყვან ცოლად, ხო? რაღაც აი ესეთი. Რაღაცა საკამათოს შემოაგდებს, შემოკარგო და იყავით მზად, აი ამისთვის, ან ყველაფრისთვის. Მოკლედ ასე, ვისაც აინტერესებდა ეს თემა, ასე თუ ისე მივიღეთ ეს ინფორმაციაც. Გარანტიას ვერ ვიძლევი და არ ვიძლევი შეგნებულად, რომ ეს ასრულდება 100%-ით. ეს ინფორმაცია რამდენადაც ეს იყო საჯარო გაშლა, მაგრამ თქვენ თვითონ ინტუიციურად მიხვდებით ეს ახდება თუ არა. Da, ეს ინფორმაცია, აი რაც თქვენ მიიღეთ ახლა ტაროსგან, ხო, ეს თქვენ გინდოდათ, რომ რაღაცნაირად დაედასტურებინა, აი ის აზრი, ის ქვეცნობიერი, რასაც თქვენ კარნახობთ, აი გული, რაღაცნაირად კარნახობთ, გესმით?
Ragazes care n-a xopt dat aruzcam tcuin miigit informatia. Shelba tagidast urat est tcuin musazreba da intuitia rasat picropt. Shelba sats inagamde goiho. Moglet est tcuin gansas jelia ce mog argo calbat ona. Tcuin tuitunda ipicrot da dialodet movlenebs ho. Ai ak chans romp irovneba mainz da mainz tav sari klavs shelba dapirebebit agavso socialur kselshi isa esa didi moconebebi iqos qelaperi magram sakme rom itkeba es adamiani tavs ar sheiuxebs mainz da mainz tkvens tsaqvanaze chveni lamazi sakartvelodan da chemo kargebo kidev ertkhel gimeorebt rom dadgeba dro rom chveni kveqana martlats იქნება სანიმუშო და თითი საჩვენებელი როგორც ერთ-ერთი ყველაზე მშვიდი და უშფოთველი და როგორ გითხრათ უსაფრთხო ქვეყანა. Ასე რომ პატრიარქიც გირჩევთ ემიგრანტებო, ქართველებო, ძვირფასებო, რომ დაბრუნდეთ სამშობლოში, იმიტომ რომ მალე, აი ძალიან მალე შეიძლება ყველაფერი ისე შეიცვალოს ევროპაში და საზღვარგარეთის ქვეყნებში, დანარჩენ ქვეყნებში, რომ მოკლედ არასასურველი სიტუაციები შეიქმნას. Ხო, მოკლედ აი ასე ჩემოკარგებო, დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა რომ მისმენდით. Ვინც ვისაც გამოწერილი გაქვთ არხი, ვინც ეხლა იწერს, ვინც სტუმრის სტატუსით ხარ შემოსული და ჯერ ვერ გადაგიწყვეტიათ გამოიწეროთ თუ არ გამოიწეროთ, ყველას დიდი მადლობა. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენეთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. ვიმეორებ 599577383. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ და თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. 599577383. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, დავთქვათ დრო, საათი და აი ესე ვისაუბროთ. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.